მე მგონი სწორად გაგიგეს და ძალიან მნიშვნელოვნად ვისაუბრეთ იმაზე, რა ტიპის პროგრამები განხორციელდა, რამდენად მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა და რა გაკეთება კიდე მომავალში. ანუ ამის ახსნა და თქვა დევნილების ის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ თავარი ამოცანა იყო, რომ სწორედ ის გვეჩვენებინა, რომ ჩვენ მოვედით ხალხისთვის და არა იმისთვის, რაც ხდებოდა მანამდე. გარდა ამისა, ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ჩვენ დევნილებმა აფხაზებთან ერთად უნდა მივახციოთ ძალიან დიდ ერთიანობას და ერთობას და უნდა მივახციოთ, რომ ქვეყანა გავაერთიანოთ. აფხაზებთან ღია ურთიერთობა, პირდაპირი ურთიერთობა. ეს არის ჩვენი ყველასთვის ყველაზე დიდი ოცნება იმისთვის, რომ საქართველოს იყოს ერთი მთლიანი. და აი ეს შეხვედრის მიზანი ეს იყო. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს სხვა თემები, ქვესაკითხები, მაგრამ მთავარი გზავნილი იყო სწორედ ის, რომ დევნილები არის საქართველოს თავრობის და ხელისუფლების რუმისაგანი და ის, რომ ჩვენ აფხაზებს სიყვარული და სიკეთით ველაპარაკები და გვინდა მათთან ერთად გავუწოდოთ შერიგების და მშვიდობის ხელი. ჩვენ წარმოადგენთ სამეგრელოს მოსახლეობის და ჩასახლებული დევნილების, ასევე ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოყვანილი დევნილების თანხმობის შედეგად, რომ აფხაზეთის მთავრობის ხელმძღვანელის თანამდებობაზე ჩვენ წარმოადგენთ ჩვენი კანდიდატურა. კანდიდატურა ბატონი დავით ფაცაძეა, მიუხედავად იმისა, რომ დავითი წინააღმდეგი იყო ამის.